მებით ყველას. გადავიდეთ შემდეგ გაკვეთილზე, თავი 24 და დღევანდელი თემა გახლავთ la voix passive. მოკლედ რომ გითხრათ, ამ თავში საუბარი იქნება წინადადებების პასიურ ფორმაში ჩასასმელად. მაგალითად, მე გავაგზავნე წერილი, ანუ ქართულად ცოტა არაბუნებრივად ჟღერს ეს ყველაფერი, მაგრამ ფრანგულში ძალიან ნორმალური მისაღები ფორმაა, ამიტომ უნდა ვისწავლოთ. და რო ვთარგმნოთ, აქტიური იქნება. მე გავაგზავნე წერილი, ანუ მე ვარ მოქმედი პირი და მოქმედება განვახორციელე წერილზე და პასიური ფორმა იქნება წერილი არის გაგზავნილი ჩემ მიერ. ანუ თავარ პირად კი წერილი გვესახება, მაგრამ რეალურად ამ წერილს რაც დაემართა, რა მოქმედებაც განხორციელდა მასზე, ამის ავტორი ვარ მე. ამიტომ არის ეს პასიური. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. რა ერქვა? Une maison ancienne. რაც ნიშნავს ძველი სახლი. Monsieur Fournier. Bâtonnier Fournier. ეს არის გვარი. Bonjour monsieur, j'ai une question à propos de la grande maison ancienne à l'entrée du village. Გამარჯობა ბატონო. მე მაქვს ერთი შეკითხვა, à propos de ნიშნავს შესახებ. De la grande maison ancienne à l'entrée du village. მე მაქვს ერთი შეკითხვა, დიდი ძველი სახლის შესახებ, რომელიც არის სოფლის შესასვლელში. À l'entrée du village ნიშნავს სოფლის შესასვლელში. Est-ce qu'elle est déjà vendue? ის უკვე გაიყიდა? ის არის თუ არა უკვე გაყიდული. L'agent. გაყიდვების აგენტი პასუხობს. Non, monsieur, il n'est pas encore vendu. არა ბატონო, ის ჯერ კიდევ არ არის გაყიდული. აი დააკვირდით ფრაზა როგორ არის აწყობილი, არ არის გაყიდული. ეს უკვე პასიური ფორმაა. Monsieur Fournier, est-ce que vous pouvez me donner quelques renseignements sur la maison? შეგიძლიათ თუ არა მომცეთ რა ინფორმაცია, ანუ ახსნა განმარტება ამ სახლის შესახებ. Demander des renseignements ნიშნავს ინფორმაციის ან ახსნა განმარტების მოთხოვნა. აგენტი პასუხობს, bien sûr, monsieur, რა თქმა უნდა ბატონო, cette maison a une histoire très intéressante. Am sახლს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. Ah bon, pourquoi? მართლა, რატომ? L'agent, d'abord, elle est située sur un terrain très ancien. D'abord, იქიდან დავიწყოთ, რომ elle est située ნიშნავს ის არის განთავსებული, მდებარეობს sur un terrain très ancien, ძალიან ძველ მიწაზე. ანუ terrain არის მიწა, ოღონდ ანუ ნაკვეთი, ასე ვთქვათ და არა თვითონ მიწა, რასაც ქვია. ანუ ძალიან ძველ ტერიტორიაზე, ძველ ნაკვეთზეა განთავსებული. Des vestiges romains ont été trouvés à côté. ანუ ძველი რომაელების როგორ ვთქვა, ძველი შენობები რომაელების მიერ აშენებული, რომლის ნარჩენებიც არის, ვთქვათ, ისეთი, როგორიც არის რომის კოლიზეუმი, ანუ ძალიან ძველ დროს აშენებული და დღემდე მოღწეული შენობა ან მისი ნაწილი. Ils sont exposés au musée. Vous pouvez les voir si vous voulez. Ils sont exposés ნიშნავს ისინი გამოფენილია au musée, მუზეუმში. Vous pourrez les voir si vous voulez. თუ გნებავთ, შეგიძლიათ ნახოთ. Monsieur Fournier, quand est-ce que la maison a été construite? როდის იქნა სახლი აშენებული? ასაც არის პასიური ფორმა. იქნა აშენებული ან ააშენეს. L'agent, elle a été construite en 1780 par un fermier de la région. ერთი რიცხვებზეც უნდა გავჩავოთ, არ გაკვეთილი. ანუ პასუხობს აგენტი, რომ სახლი აშენდა 1780 წელს. შეგახსენებთ, რომ როდესაც ამბობთ ამ წელს, უნდა ვთქვათ წინ
Antindabuli. Je suis né davibade en და თქვენი დაბადების წელი 1900 არის 1900 და შემდეგ განაგრძეთ. Par infirmier de la région régional fermieris miel, puis elle a été vendue au début du 19e siècle à des Parisiens. მეცხრამეტე საუკუნის დასაწყისში ის იქნა გაყიდული პარიზელებზე. Ensuite, elle a été occupée par un général de Napoléon après Waterloo. შემდეგ მას იკავებდა ნაპოლეონის გენერალი ვატერლოოს შემდეგ. ანუ ვატერლოოს ბრძოლა. Monsieur Fournier, un général de Napoléon, Napoléonis générali, non kaukuidam, bâton Fournier, l'agent. Oui, et oui, mais après sa mort en 1969, la maison a été revendue à médecin. nous, generalis გარდაცვალების შემდეგ, après sa mort, ნიშნავს მისი გარდაცვალების შემდეგ. 1869 წელს სახლი ხელახლა გაიყიდა, შეგახსენებთ როდესაც უწერია ზმნას, ნიშნავს ხელახლა. Revendre არის ხელახლა გაყიდვა. და გაყიდული იქნა ექიმზე. À ce moment-là, ამ დროს, elle a été agrandie et rénovée. ამ დროს ის გადიდდა და ასე ვთქვათ, განახლდა. Vous voyez, თქვენ ხედავთ, la partie nord date de cette période. სახლის მარცხენა ნაწილი, ფლიგელი ასე ვთქვათ, თარიღდება ამ პერიოდით. Monsieur Fournier, la maison est restée dans la même famille. ანუ ეკითხება სახლი იგივე ამ სახლს იგივე ოჯახი ფლობდა ამ დროის განმავლობაში. L'agent. Oui, pendant très longtemps, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, დიახ, jusqu'en 1948. 1948 წლამდე. Ensuite, შემდეგ, elle a été revendue, ის იქნა ხელახლა გაყიდული et transformée en auberge dans les années 1950. ის იქნა ხელახლა გაყიდული და გადაკეთებული. Auberge არის შეიძლება იყოს თავშესაფარი და ასევე სასტუმროს ტიპის დასახლება. Auberge de jeunesse მაგალითად ნიშნავს hostels. ანუ ისეთ ბინას, რომელსაც აქირავებენ ბევრ სტუმარზე, თუმცა არ არის სასტუმრო. Des photos de cette époque sont exposées au musée aussi. Époques photoებიც ასევე გამოფენილია მუზეუმში. Monsieur Fournier, je dois absolument visiter ce musée. Mais აუცილებლად უნდა ვესტუმრო ამ მუზეუმს. L'agent, l'auberge a fermé et maintenant la maison est à vendre. ეს სასტუმროს ტიპის შენობა დაწესებულება დაიკეტა და ახლა სახლი არის გაყიდვაში. Et à vendre ნიშნავს გაყიდვაში. Monsieur Fournier, est-ce que des travaux ont été faits depuis que l'auberge a fermé? Am hostels დახურვის შემდეგ იქნა თუ არა ჩატარებული სამუშაოები. L'agent, beaucoup de travaux ont été effectués, en effet. Le toit a été refait et la maison a été repeinte à l'extérieur. Agenti pasxops, ბევრი სამუშაო ჩატარდა, ნამდვილად. Le toit a été refait, le toit არის სახურავი, a été refait ნიშნავს შეკეთებული. სახურავი შეკეთდა et la maison a été repeinte და სახლი გადაიღება à l'extérieur, გარედან. Par contre, მაგრამ, ანუ თუმცა, les pièces n'ont pas été rénovées. Les pièces ნიშნავს ოთახები.
ოთახები არ არის განახლებული. Monsieur Fournier, est-ce qu'il y a un jardin? არის თუ არა ბაღი? L'argent. Oui, il y a un grand jardin. კი არის დიდი ბაღი, mais malheureusement, მაგრამ სამწუხაროდ, il n'a pas été entretenu. ის არ იქნა შემონახული, ასე ვთქვათ, მოვლილი. Il a été complètement abandonné. ის იყო სრულიად მიტოვებული. Alors, c'est un peu la jungle, vous voyez. და ნახავთ, რომ ის ცოტა გაუდაბურებულია, ანუ ჯუნგლია, ანუ გულისხმობს, რომ მოუვლელია და გაუდაბურებული. Monsieur Fournier. Oui. Alors, vous voulez visiter la maison? Monsieur Fournier, oui, avec plaisir. Formation de la voix passive. როგორ ვაწარმოოთ პასიური ფორმა. ესე იგი, verbe être plus participe passé. ანუ, უნდა ვაუღლოთ მნა être, რაც ნიშნავს ყოფნას, და participe passé ეს უკვე ვიცით, რაც არის présent. სხვადასხვა დროებში უბრალოდ ეთხს მნა უნდა ჩადგეს სხვადასხვა ფორმაში, სხვადასხვა დროში. თუ მაგალითად გვინდა présent-ში გავაკეთოთ, ანუ აწმყო დროში, აი არის მოცემული მაგალითი. Des amis invitent Benoît et Mathilde. მეგობრები პატიჟებენ ბენუას და მატილდას. და ეს წინადადება არის აქტიური. თუ გსურს რომ წინადადება გავხადოთ პასიური, ვიტყვით შემდეგნაირად. Benoît et Mathilde sont invités par des amis. Benoît და Mathilda არიან დაპატიჟებულები მეგობრების მიერ. ანუ ეს par ნიშნავს მიერ და მოსდევს participe passé-ს. აღსანიშნავია, რომ participe passé უნდა შეუთანხმდეს სქესსა და რიცხვს. რადგან ბენუა და მატილდა არიან ერთზე მეტი, ანუ მრავლობითი რიცხვია, მაგრამ ერთი მაინც თუ არის მამრობითი სქესის, უნდა ვაწარმოოთ მამრობითი სქესში, ამიტომ invité ბოლოში დაეწერება ესი. Ils sont invités. რომ ყოფილიყო მარი და მატილდა, იქნებოდა elles sont invités და invités ბოლოში ექნებოდა e და ესი. შემდეგი. Futur proche, უახლოესი მომავალი. Julien va prendre la décision. Julieni მიიღებს გადაწყვეტილებას. და la décision va être prise par Julien. გადაწყვეტილება იქნება მიღებული Julienis მიერ. რადგან სიტყვა გადაწყვეტილება la décision არის მდედრობით სქესში, ამიტომ ის იქნება prise. Prise ნიშნავს მიღებული და ვუთანხმებთ გადაწყვეტილებას, რადგან ის არის მდედრობითი, არის prise და არა pris, ანუ EASO ემატება. შემდეგი არის futur simple. L'électricien réparera la lampe. ელექტრიკოსი შეაკეთებს ნათურას, სანათს. და la lampe sera réparée par l'électricien. სანათი იქნება შეკეთებული ელექტრიკოსის მიერ. ეს არის წარსული მარტივი დრო და რადგან სანათი la lampe არის მდედრობითი სქესის და არის მხოლობით ფორმაში, ამიტომ დაეწერება réparer participe passé და პლუს კიდევ ერთი e, რომელიც გამოხატავს მდედრობით ფორმას. Passé composé. წარსული დრო. Bastien a pris cette photo. Bastianma გადაიღო ეს სურათი. და cette photo a été prise par Bastien. ეს ფოტო გადაღებულ იქნა ბასტიანის მიერ.
აქაც ფრიზ შეთანხმებულია გადაღებული სურათს, რადგან სურათი არის მდედრობით, ისეთ ფოტო. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, პასიური ფორმის საწარმოებლად ანუ ზმნა ყოფნა უნდა ვაუღლოთ იმ დროში, რომელ დროშიც აქტიური წინადადებაა და მას უნდა მოსდევდეს ბახცისი პასე შეთანხმებული სქესსა და რიცხვში და პაღა, რაც ნიშნავს მიერ, ვიღაცის ან რაღაცის მიერ. და ლურჯ ჩარჩოში გვეუბნებია, რომ არ თქვენს თავზე, როდესაც საუბრობთ, მოერიდეთ უარყოფით პასიური ფორმის გამოყენებას. Cette photo a été prise par moi. ეს ფოტო გადაღებულია ჩემს მიერ, გვეუბნებიან, რომ როდესაც საუბრობთ საკუთარ თავზე, ვალდებული ვართ, რომ დავუბრუნდეთ აქტიურ ფორმას. J'ai pris cette photo. მე გადავიღე ეს ფოტო და არ ვიტყვით ეს ფოტო გადაღებულია ჩემს მიერ. ყოველთვის გამოიყენეთ აქტიური წინადადებები. და utilisation de la forme passive. რა შემთხვევაში გამოვიყენებთ პასიურ ფორმებს. L'objet est plus important que le sujet. ანუ ისეთ დროს, როდესაც ობიექტი, რომელზეც ვსაუბრობთ, არის გაცილებით მნიშვნელოვანი, ვიდრე თავად თემა. მაგალითად, Pasteur a découvert le vaccin contre la rage. On insiste sur Pasteur. Pasteur-მა, რომელიც გახლდათ მეცნიერი, ძალიან ცნობილი, აღმოაჩინა ვაქცინა ცოფის წინააღმდეგ. ჭრილებში წერია, რომ on insiste sur Pasteur, ანუ ამ შემთხვევაში ყურადღება მახვილდება პასტერზე, როგორც მეცნიერზე. თუმცა, ნახოთ მეორე წინადადება. Le vaccin contre la rage a été découvert par Pasteur. ცოფის წინააღმდეგ ვაქცინა აღმოჩენილ იქნა პასტერის მიერ. On insiste sur le vaccin. ანუ გვეუბნებიან, რომ ყურადღება მახვილდება ვაქცინაზე. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი აქ არის ის, რომ ვაქცინა იქნა გამოგონებული. Შემდეგი შემთხვევა. Si l'auteur de l'action n'est pas connu, on élimine par. როდესაც არ არის ცნობილი მოქმედების განმახორციელებელი, ამ სიტყვას par, რაც ნიშნავს მიერ, არ ვიყენებთ. მაგალითად, on a construit la maison en 1780. სახლი ავაშენეთ, ააშენეს 1780 წელს. ანუ ეს on, როდესაც გამოიყენება, არ კონკრეტდება პიროვნება, ვინც ეს გააკეთა. ანუ la maison a été construite en 1780. სახლი იქნა აშენებული 1780 წელს. მაგრამ არ ვიცით ვის მიერ. ამიტომ არ ვამბობთ par დავითის მიერ. ისე ტოვებთ. და მეორე მაგალითი არის on fermera le château pour travaux. ციხე კოშკს, ანუ შატოს დაკეტავენ სამუშაოების გამო. სარემონტო სამუშაოების გამო. და le château sera fermé pour travaux. და პასიურში იქნება შატო იქნება დაკეტილი სარემონტო სამუშაოების გამო. Les voix passives est souvent préférée pour პასიური ფორმის წინადადებები არის საუკეთესო, როდესაც საუბრობთ პირველი les événements historiques, ისტორიულ მოვლენებზე, მეორე les datations, ანუ თარიღებზე, როდიდან თარიღდება და les inventions, გამოგონებებზე. ანუ, ნახოთ სათითაოს მაგალითი, Henri IV a été assassiné en 1610. Henri მეოთხე იქნა მოკლული 1610 წელს. მეორე მაგალითი, la cathédrale a été construite au XIIIe siècle. კათედრალი იქნა აშენებული მე-13 საუკუნეში და ბოლოს
l'écriture a été inventée en Mésopotamie. წერა გამოგონილი იქნა მესოპოტამიაში. ნახოთ, შემდეგ რა არის? Règle d'accord. Le participe passé est considéré comme un adjectif et donc prend les marques de masculin, féminin, singulier et pluriel. ეს უკვე ვთქვით, participe passé, პასიურ ფორმაში ითვლება, რომ არის ზედსართავი სახელი და ამიტომ მას ვუთანხმებთ სქესს და რიცხვს. მაგალითად, Étienne et Guillaume sont invités. Étienne და Guillaume ბიჭები არიან დაპატიჟებულები. ნახეთ, ბოლოში არის ერთი. ბოლოში არ არის დამატებული, არის ესი, რადგან მრავლობითია. Florence est invitée. Florence, რომელიც გოგოა, დაპატიჟებულია და არის ორი. ერთი ე და ბოლოში მეორე ე, დედრობით სქესნიშნანი. და les rues ont été refaites. გზები იქნა განახლებული. ანუ გზებია, გზა სიტყვა არის la rue, ქუჩა უпростоრად. დედრობით სქესის და ამიტომ არის refait ბოლოში ე და ესი. მრავლობითი და მდედრობითი ერთად. შემდეგი. პირველ სავარჯიშოში ვთხოვენ მოვძებნოთ დიალოგში პასიური ფორმის წინადადებები. მეორე. უნდა ვაწარმოოთ პასიური წინადადებები futur simple-ში, ანუ მომავალ მარტივ დროში, რომელიც ვისწავლეთ წინა გაკვეთილზე. შევხედოთ რამე სიტყვა თუ არის უცნობი. Bientôt ნიშნავს მალე. Mécanicien არის მექანიკოსი. Réparer ვიცით რომ არის შეკეთება. Papier არის ქაღალდი. Jeter ნიშნავს გადაგდება, გადაყრა. Refuser არის უარყოფა. Les verres ნიშნავს ჭიქები. Ranger არის დაწყობა, დალაგება, მოთავსება. Compétition ნიშნავს შეჯიბრი და organize არის ორგანიზებული. მესამე სავარჯიშოში მოცემულია წინადადებები აქტიურ ფორმაში და უნდა გადაიყვანოთ პასიურში. On a fixé un rendez-vous à 17h და სწორი იქნება un rendez-vous a été fixé à 17h. და ასე შემდეგ. რადგან on არის და არ ვიცით კონკრეტულად ვინ არის მოქმედი პირი, ამიტომ par, ანუ მიერ აღარ მოსდევს. აღარ არის საჭირო. Repen ნიშნავს გადაღებილი. Annuler არის გაუქმება. Médicament ნიშნავს წამალს. Loi ნიშნავს, nouvelle loi ნიშნავს ახალი კანონი. და l'église ნიშნავს ეკლესია. Restaurer არის განახლება. საფუძვლიანად გარემონტება. მეოთხე სავარჯიშოში რა ხდება? Transformer les phrases suivantes à la voix passive. Attention au temps de verbe. ანუ აქ ყურადღება მიაქციეთ იმ დროებს, რა დროშიც ზმნა არის ჩასმული და გადაიყვანეთ წინადადებები პასიურ ფორმაში. Anne invite Claire et Michel. Anna პატიჟებს Claire-ს და Michel-ს და იქნება Claire et Michel sont invités par Anna. Anne. Les propriétaires rénovent la maison. მეპატრონები ანახლებენ სახლს და არემონტებენ და la maison est rénovée par les propriétaires. და ასე შემდეგ. Suédois ნიშნავს შვედი. Réservé ნიშნავს დაჯავშნას. და ბოლოს მეხუთე სავარჯიშოში უპასუხოთ შეკითხვებს ჩვენი გამოცდილებიდან და სურვილიდან გამომდინარე. Პირველი. Est-ce que vous avez déjà été invité dans une famille française? თქვენ იყავით თუ არა დაპატიჟებული უკვე ფრანგ ოჯახში. მეორე.
Quand est-ce que votre logement a été construit? როდის იქნა აშენებული ის შენობა, თქვენი სახლი ან შენობა, სადაც ცხოვრობთ? მესამე, est-ce que vous avez été impressionné par un film? რაიმე ფილმმა თქვენზე თუ მოახდინა შთაბეჭდილება? Est-ce que votre rue a été rénovée récemment? თქვენი ქუჩა იქნა თუ არა ახლახანს გარემონტებული, გაკეთებული, ასე ვთქვათ. და ბოლოს, savez-vous quand votre ville a été fondée? იცით თუ არა, როდის იქნა დაარსებული თქვენი ქალაქი? დღესაც სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით და მომწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ გაკვეთილის შესახებ. წარმატებები ყველას!